round the Gavi toys and Torres, Sotiolet, Sotis, Academy, Swiss, Trans to Martin, Gagas, not to Gantlebis, Qualis, Snirshem, Shabu, documents that are recommended Sales Gantlebis, Mets near Sculpture Sada, Sportis, Miss Amartita, let's see Tadimignevs that are recommended Sales, Shasaka, Giorgi, Antoria, Gamuzi, Qualis, Gantleba, Qualis, Akatos, Director Giorgi, Pedabrete, Chichan Skype, is a little bit to queer Tepa, Sarah, she do be said, Giorgi, Madloba, that's a machine on a silo, Swiss, to Old Rich. Sustad assets are immortalized processes, it's from Gantlebs Koalitsia Shedgeba, Futmet and the Organizatsi Saganda, am processi Chatulebi, Nes Organizatsebi, am processi Monatile of the Samokawa for Gantlebs Pedagog Taporumi, Monatile of the Shoblebi Gantlebs Pistom, Monatile of the Train. Sakonsultatsio processi and focus group of Gaimarta, Scholis Administratsi, Sarmomadgen Leptan, Mastaulev Leptan, Shobleptan, Mostaulevtan, and Pactobriot. Հելի սասկոլո սազուգադոյվը մովիցավիտ։ Դա գո այն տերեսևտա ուրի ռաղացա։ Երկի ռոտքած ռագամոցոյովի իխո, դա թիտոյովի այմ չկուպիս խրիտան տկած ռագամոցոյովի շետավդնել, դա մեորը տկած դա ռեկոմենդացիև միսցեմծեն գադ Train Zalian Actura do it, Chartule, you've got pandemies, draws currently with systems, Ragatsnaya, but Mutas Rigabash, the Haris is gone Tarabashi. The Ragats for the spot, but active to afford to the Pita, Ami Shemdek, Ida Pida, which the test process him to Akam, the Santuharo, Jerjeru, but train is Ziani, Chestauli Argo, but Razian is Miadga, pandemies, draws currently. Santuharo, Esan, why said Hiluli Aradis and Heli to Ershevi Hemitamas. Շիրջեմ թխոյովաշի, դա ադամիան է բիշտետույս էս խանդախան գավուգևարի արիս, այի էրդերդի ուտպատ դիրեկտորի սիտխոց գետքոցրոմ, այի ռոգործ իկի ուրի ուբեդուր է բիշտրոս, աղացա մասոբրիվի Մոբիլիզացիախ տեպա, խոս ախըմցի փոստա սազոգադոյովիս, այդ դա ախլովիտ էսետիր աղացահունդա մումխտարի խո, ես կումցա սամցուխարոտ չու են ես վերդավին ախետ. Հոգ, իբատանով, նու գամ պրինցիպ շիտ կատ գամոց իս գամոցոյովի ռած չվեն թույս արիս խոյլաստիս չնոբիլիր, ոն կատ խարեսպես կուտխիտ գավուս գամոցոյովի խել, միսատպանովիս կուտխիտ արիս գամոցոյովի, պակտոբրիվատ Մե մագարիթատը սապուծուլիանատ վիվարա ուդեպրոմ բեյուր սկոլաշի, սատատուկատ խելումիսատպոմովիս պոբլեմա արիդա, բեյուր բաուստան մի մարդեպաշի, էս պերիոդի պակտոբրիվատ չավարդա իմ տորոմ այի չվենց մագարիթատ Սիստեմատի ուրատ կպատ այս պրոցեսի սամիտույս մանձիլձ է ռոգոր գաղրձել դեպոտա։ Հով ամիտով իդեր թղոմբով կպատ խարիսխիս պրոբլեմեմի, մաստավլեմել թա ուկատ ալիպիկացիս դա կոմպետենցիս պրոբլեմեմի էրթի Շոբոլթա պետագոգիզացիս պրոբլեմեմի խո շրոմիքի պիրոբեմի տկատ ադամիանևիս էսետ պրոբլեմա արիստա, իսրոմ տկատ շինամեորնև ուվեպ շիարիան բավշույեմի չարտուլեմի խո անով բերի տկատ բավշույ ուբրալոդ արմունացի լեղ Սարմոյդ գինետո, ես է գոյուվնեմ ուտնենով, արիս գազապխուլիս պերիոդի, դոտքոյատ ու
ბავშვები შინამეურნეობებში იყვნენ ჩართულები და მშობლებისთვის ვთქვათ ეს უფრო პრიორიტეტული იყო გამომდინარე ვთქვათ მათი სოციალური მდგომარეობიდან ხო ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ის პრობლემები რაც ჩვენ ქვეყანაში არსებობს ნუ გაორმაგდა გასამმაგდა გაოთხმაგდა მაგრამ ეს დამატებით შესწავლა საჭიროა ხო ჩვენი არის ფაქტობრივად პირველი მცდელობა რომ ეს დისკუსიები დავიწყოთ და უფრო გავააქტიუროთ გადაწყვეტილების მიმდევრებით და საზოგადოებრივი ორგანიზაციებით ამ მიმართულებით. დიახ, აი გიორგი, გარდა ტექნიკური თუ ფიზიკური სამომსაწონობის, ასევე გამოწვევებს შორის დოკუმენტში ჩაწერილია ემოციური მხარე, ბუნდოვანება და დაბალი мотиваცია. აი ეს საკითხია ძალიან საინტერესო, კონკრეტულად რა იგულისხმება სხვადასხვა მოსწავლის თუ ოჯახის მაგალითზე და ისე მასწავლებლების მაგალითზე. კი ბატონო, აი ბოლოს თორად თქვით რომ მასშტაბლებების მაგალითზე, იმიტომ რომ მათთვისაც ძალიან სერიოზული პრობლემა იყო, ხო? ანუ სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლები ასახელებდნენ რომ თქვათ მათ გაუჭირდათ ზოგიერთ შემთხვევაში რომ თქვათ დაეყოლიებინათ მასშტაბლებები რომ თქვათ მათ ამ პროცესებში მიიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ მოდით ვაღიაროთ რომ თქვათ ბევრი ადამიანისთვის ეს პრობლემა არის, ხო? და ამას კიდევ ცალკე ცოდნა ჭირდება, ცალკე კომპეტენცია ჭირდება და ისე რომ ვთქვათ, რომ მაგალითად Teams-ის თუ Zoom-ის მეშვეობით რაღაცა ჩავხდოთ და ჩვენ ეს პირდაპირ გადმოვიტანოთ გაკვეთილები აქ, ესე არ ხდება, ხო? ამას კიდევ ერთხელ ვამბობ, ცალკე ცოდნა ჭირდება. ბუნებრივია ბავშვების მხრიდანაც იყო ემოციური კუთხით პრობლემები და ისინი ვთქვათ, მზად არ იყვნენ ამისათვის. და იგივე მშობლების მხრიდან, ხო, ანუ მშობლებს ძალიან დიდი ტვირთი დაატყვათ ამ პერიოდში თავზე და ნუ რეალურად ვთქვათ, მათი პედაგოგიზაცია რო არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ ეს დავინახეთ და ერთ-ერთი რეკომენდაცია ვთქვათ ამ კუთხითაც იყო. და კიდევ ერთ საკითხს დავამატებ, აი გამოწვევების კუთხით, ბოდიში ბოლოს რომ პროცესის თვითონ აი პროცესის მონიტორინგი და შეფასება როგორ უნდა გაკეთებულიყო ეს სკოლისათვის ძალიან რთული იყო და ანუ ხშირ შემთხვევაში პროცესის მონიტორინგი ვერ ხდებოდა, ხო? ანუ მე თუ ვარ მასშტაბლებელი, პირობითად ვამბობ, მთლიანად ჩემზე იყო დამოკიდებული, ვთქვათ, როგორ წავიყვანდი პროცესს, ხო? ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში შეიძლება არ ჩამეტარებინა გაკვეთილები, შეიძლება ჩამეტარებინა და ანუ სკოლის ადმინისტრაცია ხშირ შემთხვევაში არ იყო საქმისკურში, რა ხდებოდა მის სკოლაში და ეს მათი ბრალი ესე არისო, ანუ მე ამას არ ვამბობ იმ კუთხეში. კი, აი ამ საკითხზე შემდეგი კითხვაც ჩნდება, ჩვენ რევაზ აფხაზოვასთან ერთადაც ვისაუბრეთ წინა გადაცემებში. ერთ-ერთი საკითხი იყო მნიშვნელოვანი ინდივიდუალური მიდგომა სკოლებთან დაკავშირებით, რადგან სკოლები ერთმანეთთან განჩევიან როგორც გეოგრაფიული მდგომარეობით, თქვა კონტინგენტით, თუმცა ჩვენ ხედავდით პანდემიის პერიოდში ყველაზე დიდი პრობლემა იყო რომ ისინი ელოდებოდნენ ცენტრალური სამინისტროს ან ადგილობრივი სამინისტროს ხრიდან კონკრეტულ დირექტივებს, რომლებიც იყო ყველა სკოლაზე თანაბარი. ბუნებრივია ესეც კიდა პრობლემას იმ თვალსაზრისით, რომ სხვადასხვა სკოლა სხვადასხვა გამოწვევის და ბარიერის წინაშე დგებოდა. აი ამ კონკრეტული მისამართით თქვენ თუ გაქვთ რეკომენდაციები და ასევე თქვენ ახსენეთ პასუხში ისიც, რომ ფაქტობრივად ასეთ სასწავლო ნაწილები ესე ჭალებში რომ ვთქვათ ადამიანები ასრულებენ, ფაქტობრივად ეს ყველაფერი გადავიდა მასშტაბებელზე, მასშტაბებელიც იყო დამგეგმავი, შემსრულებელი, განმახორციელებელი. აი ამ ორი მისამართით რამდენად მნიშვნელოვანია რომ სწორი ვთქვათ ესე ვთქვათ გზამკვლევები დაიდოს. კი ბატონო, ანუ სწორად დანახო ვთქვათ სკოლები ბევრი მახასიათებლით განსხვავდებიან ერთმანეთისაგან და თქვათ 15 წუთის დაშორებაზე შეიძლება იყოს სკოლები, მაგრამ რადიკალურად განსხვავებული კონტექსტი ჰქონდეთ მათ, ხო? და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ შემოვიღოთ დიფერენცირებული მართვის პოლიტიკა, ხო? იგი ისე ვიმეორებ, რომ თქვათ ამ სკოლას თუ აბსოლუტურად სხვა გამოწვევები აქვს, შესაძლებელია რომ მაგალითად რიგ სკოლებს საერთოდ არ შეეხოთ თქვათ ეს პრობლემები და დახურვის საფრთხე მათ საერთოდ არ ემუქრებოდეთ, ხო? მაგალითად პირობითად ვამბობ, ბავშვების რაოდენობა თუ ძალიან ცოტა ხართ, რა თქმა უნდა, თქვათ იქ უნდა შეფასდეს ინდივიდუალურად მდგომარეობა და შესაძლებელია რომ ის სკოლები საერთოდ არ დაიხურონ, ხო? სხვა სკოლებს კიდევ სხვა პრობლემები შეიძლება ჰქონდეთ. ჰიგიენურ სანიტარული ნორმების კუთხით, თუ სკოლაში წყალი არ მიეწოდება, სკოლას იმას აბსოლუტურად სხვანაირი მიდგომა ჭირდება, ხო? გარდა ამისა არიან სკოლები, ვისაც თქვათ აქვთ მაგალითად სხვადასხვა სახის კომპეტენციები, ხო? მაგალითად, როდესაც დისტანციურ სწავლაზე ვსაუბრობ, ან ტექნოლოგიების ინტეგრირებაზე განათლებაში, თქვათ არიან სკოლები, ვისაც ამის აწევა, ასე ვთქვათ, შეუძლიათ, ხო? და არიან სკოლები, ვისაც ამის სურვილი არ აქვთ და პირიქით ჭირდებათ, რომ ცენტრალიზებულად იმართებოდეს, თქვათ, მონაცემები ცენტრალიზებულად მიეწოდებოდეთ და ასე შემდეგ. არიან სკოლები, ვისაც ამის გაკეთება თვითონ შეუძლიათ. ამის უფლება ჩვენ
აუცილებლად უნდა მიიცეს. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მარკის დიფერენცირებული მიდგომა არის ამ მხრივ აუცილებლად ასამოქმედებელი და თქვა შესაბამისად უნდა გქონდეს რომ თქვა შე თუ ხარ თქვა ასეთ სიტუაციაში, შენ შეგიძლია გააკეთო ესე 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 ესე. ანუ ეს არის ერთი საკითხი, ხო, რაც თქვა რაც დაიშვა თქვა რეკომენდაციების კუთხით. ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, როდესაც ვლაპარაკობთ, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია რომ პრინციპში მე არც მსმენია და თქვა არც ყოფილა ასეთ შემთხვევა რომ სახელმწიფოს მხრიდან გადადგმულიყო ისეთი ნაბიჯები ცენტრალიზებულად, როცა იმართება სისტემა, ხო, შესაბამისად რაღაცა ცენტრალიზებულადაც უნდა გადაიდგას ნაბიჯები. მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი იყო სკოლებისთვის რომ დაწებულიყო მოლაპარაკებები თქვა ინტერნეტ პროვაიდერებთან და თქვა შესაბამისად გაცილებით უფრო მისაღები ტარიფები შეეთავაზებინათ სკოლებისათვის, მოსწავლეებისათვის, იმ სკოლებს, ვისაც თქვათ მუდმივად უწევთ, მუდმივად არიან ამაზე დამოკიდებულები, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათთვის და ეს უნდა გაკეთებულიყო და თუ არა და თქვათ ამაზე აუცილებლად უნდა დაიწყოს მუშაობა. როდესაც კიდევ ერთსაც გავიმეორებ ბოლოში, რომ ესე იგი ჰიგიენო-სანიტარულ ნორმებზე როდესაც არის საუბარი და ამ მიმართულებით დაიწყო მუშაობა, ხო? ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, რომ ვიზე გადადის ეს საკითხი, ხო? ძირითადად არიან მაგალითად სკოლის დამლაგებები, ხო? და როდესაც დამლაგების თანაზღაურება 120 ლარი არის რიგ შემთხვევებში და მაქსიმუმ 300 ლარი, მაქსიმუმ, ხო? ანუ ან შესაბამისად მოთხოვნებით შესაბამისად უნდა დაუხდეთ ამ ადამიანებს. აი ესეთი ძალიან ისეთი ყოფითი საკითხები არის და არის თქვათ ისეთი შედარებით სისტემური საკითხები, რაც თქვათ და აი გიორგი, ინტერნეტობა, ჰიგიენური ნორმები, ძალიან ბევრი გამოწვევა რეალურად და დოკუმენტში როგორც არის ჩაწერილი, სწორედ ეს საზაფხულო პერიოდი უნდა გამოიყენოს რეალურად სამინისტრომ იმისთვის, რომ უფრო მეტად მომზადებული შეხვდეს ახალ სასწავლო წელს, ახალ სასწავლო პროცესს. გაზაფხულის სეზონზე ახალი ხილი იყო ონლაინ დისტანციური გაკვეთილები და იყო ნაკლებად ორგანიზებული, შეიძლება ითქვას. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ახალი სეზონიდან იყოს უფრო მეტი მსაობა, როგორც მასწავლებლების მხრიდან, ასევე მოსწავლეებისთვისაც და უფრო მეტად სისტემურად გამართული, აი ამ მიმართულებით რა ცვლილებებს უნდა ველოდოთ და სასურველია რომ ველოდოთ? კი ბატონო, აი ერთი რაც თქვათ აღნიშნე, ეს ზოგადი საკითხი არის, თქვათ ეს მარკის დიფერენცირებული მიდგომა და აუცილებელი არის, აი მას ძალიან მოკლედ ვიტყვი და შემდეგ უფრო კონკრეტულ საკითხებზე გადავალ. აუცილებელია, რომ თქვათ ჩვენ გავაანალიზოთ რა ზიანი მივიღებთ და უნდა დაიგეგმოს შესაბამისი სტრატეგია ეს ზიანი როგორ უნდა აღმოფხვრათ. არ შეიძლება, რომ თქვათ ჩვენ მომავალი სასწავლო წელი დავიწყოთ ჩვეულებრივად, თითქოს თქვათ არაფერი მოხდარა. მაგალითად, თუ ბავშვი მე-7-დან მე-8 კლასში გადადის, ჩვეულებრივად მე-8 კლასი მან არ უნდა დაიწყოს, ხო? სტრატეგია უნდა არსებობდეს, რომ ის ზიანი და ის დანაკარგი, რაც მივიღეთ, როგორ უნდა აღმოფხვრათ. რა შეიძლება კონკრეტულ, თქვათ, უფრო კონკრეტულ რეკომენდაციებს, როგორც აღნიშნეთ, ხო, მასშტაბებს მაგალითად ძალიან გაუჭირდა და ძალიან დიდი დრო ეხარჯებოდა დაგეგმვის პროცესში. აქედან გამომდინარე, უნდა არსებობდეს საგანმანათლებლო რესურსები, აუცილებლად უნდა შეიქმნას, ხო? ჩვენ თუ გვექნება, თქვათ, მზა, იგივე აი ჩვენ რასაც ვაკეთებდით ჩვენ პროექტის ფარგლებში, დავალებების პაკეტები, რეკომენდაციები მასშტაბებისათვის, ხო? გამართული სისტემა, პლატფორმა, ვებგვერდი, ასე თქვათ, რაც მასშტაბებს ხელს შეუწყობდა, ხო? განსაკუთრებით STEM საგნების მიმართულებით, ხო? მაგრამ გიორგი, მაგასაც უნდა კითხოთ აუცილებლად, რომ ჩვენ როდესაც ვაკვირდებოდით აი ამ პროცესს პანდემიის დროს, ყოველთვის იკვეთებოდა ის, რომ მასწავლებლები რაღაც საკითხებს ვერ ასრულებდნენ, იმიტომ რომ შესაბამის კვალიფიკაცია არ ქონდათ. თუმცა ამან არ უნდა მოგწოს იმის საბაბი ჩვენ, რომ მასწავლებელი არის არაკომპეტენტური. პრობლემა არის მათი გაძლიერება, აუცილებელია მათი გაძლიერება, სხვა უნარჩვევით, ხო? და ამ შემთხვევაში თავად ერთი მასწავლებელი რაღაცას გააკეთებდა YouTube-ზე, ატვირთავდა და უკვე სხვა მასწავლებლებიც იზიარებდნენ მას გამოცდილებას. აი ამ მიმართულებით კონკრეტულად რანაბიჯი უნდა გადადგას სამინისტრომ და ასევე უნდა კითხოთ სტატისტიკა, მონაცემები, წინა წლის ანალიზი თუ მოხერხდება, თუ არსებობს ამ ტიპის ინფორმაცია, რადგან უკვე ახალი ტიპის ესე ვთქვათ კამპანიას და რეფორმას დავგეგმოთ. კი ბატონო, ხო, ესე იგი მასშტაბებლების პროფესიული განვითარების კუთხითაც დავინახეთ, რომ რეალურად გამოწვევები ძალიან დიდი არის და
ამ მიმართულებით აუცილებლად კერძო ინიციატივებიც უნდა წახალისდეს. მე ბევრჯერ მითხრამ და ახაც გავიმეორებო, შეუძლებელია რომ თქვა ერთმა ინსტიტუციამ, ამ შემთხვევაში მასშტაბების სახლმა მთლიანად დაფაროს ეს სისტემა და 60,000 მასშტაბების თქვა გადამზადება უზრუნველყოს. გარდა ამისა, ჩვენ შეიძლება ყავდეს ლიდერი მასშტაბლები სხვადასხვა მიმართულებებით და აბსოლუტურად არ იყოს თქვა არც რეალური და არც თქვა სასურველი რო თქვა რაღაცა ერთი და იგივე ტრენინგი 60,000 მასშტაბებს ჩაუტარდეს. ანუ ამ შემთხვევაში გაცილებით მოქნილი პოლიტიკა არის აუცილებლად საჭირო. ონლაინ სწავლების კუთხით ის რომ თქვა ასინქრონულად როგორ უნდა ასწავლონ მასშტაბებმა ხო შებრუნებული საკლასო ოთახის პრინციპი იქნება თუ ეს თუ სხვა თქვა ამ მიმართულებებით აუცილებლად თქვა ჩვენ უნდა გავაძლიეროთ პოლიტიკა. კიდევ ერთხელ ვამბობ რაც აღნიშნე რომ თუნდაც სხვადასხვა მიმართულებებით კერძო ინიციატივები აუცილებლად უნდა წახალისდეს და რითიც დაიწყე, რადგან ვიცი რომ ცოტა დრო გვაქვს, რითიც დაიწყე იმით მინდა აუცილებლად დავასრულო რომ ძალიან აი როგორც ვთქვი რა აი სტიქიური უბედურების დროს როცა გაერთიანდება საზოგადოება იგივე უნდა მოხდეს აქაც ხო აუცილებელია რომ თქვა საზოგადოებრივი ჯგუფები ჩართული იყვნენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. როდესაც ჩვენ განვიხილავთ ჰიგიენურ სანიტარულ ნორმებს ის დამლაგებლები ვინც ამაზე არიან პასუხისმგებლები უნდა იყვნენ ამ პროცესში ჩართულები. როდესაც განვიხილავთ მართვის საკითხებს სკოლის ხელმძღვანელები უნდა იყვნენ აუცილებლად ჩართულები, ხო? საზოგადოებრივი ორგანიზაციები უნდა მონაწილეობდნენ ამაში და შესაბამისად ეს პასუხისმგებლობაც გაზიარებული იქნება, ხო? იმიტომ რომ განათლების სამინისტროსაც მეტი არგუმენტი ექნება, რომ ანუ მე მაგალითად შემდეგ ჯერზე ვერ გამოვალ და ვერ გავაკრიტიკებ მათ თუ მე ამ პროცესში მონაწილეობ, ხო? და მე რაღაცა სიტყვა ამ პროცესში მეთქვი და ყველა რგოლის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და პასუხისმგებლობის გაზიარება. მადლობა სტუმრობისთვის. გიორგი ჭანტურია იყო ჩვენ სტუმარი, ეს კოალიცია განათლება ყველასთვის საქართველოს დირექტორია.